24 საათი, კვირაში 7 დღე. თუკი ერთხელ მაინც დღე-ღამის ნებისმიერ მონაკვეთში თქვენი სხეულის წავარჯიშება მოგდომებიათ, მაშინ Fashion Time-ის დღევანდელი გადაცემაც აუცილებლად დაგაინტერესებთ. სადღე-ღამისო გერმანული ფიტნეს ცენტრი ასპრია ქართულ მომხმარებელს ულტრათანამედროვე ამერიკულ და გერმანულ ტრენაჟორებთან ერთად ყველაზე დაბალ ფასებსაც თავაზობს. საირმესა და გლდანში მდებარე ფიტნეს ცენტრში 99 ლარად შეგიძლიათ ერთთვიანი ულიმიტო აბონემენტი შეიძინოთ და რაც მთავარია, სურვილისამებრ ასპრიას თბილისში მდებარე ნებისმიერ დარბაზს ესტუმროთ. ასპრიას კომფორტული და ჯანსაღი გარემო და ტრენერის მიერ ინდივიდუალურად თქვენთვის შერჩეული პროგრამა სასურველი შედეგის მიღწევაში უდაოდ დაგეხმარებათ. ასპრიასთან ერთად თქვენ შეძლებთ დაემშვიდობოთ ზედმეტ წონას, გაიმკვრივოთ სხეული და რაც მთავარია იზრუნოთ თქვენს ჯანმრთელობაზე. როგორც ამბობენ, ჯანსაღ სხეულში ჯანსაღი სულია. პროგრამას შორის ძალიან დიდი სხვაობაა, ქალს აბსოლუტურად სხვა დატვირთვა ჭირდება, მამაკაცს აბსოლუტურად სხვა დატვირთვა ჭირდება, თვითონ ვარჯიშის ინტენსივობაც სხვა არის, ასე რომ კავშირი მხოლოდ და მხოლოდ სავარჯიშო მეთოდიკაშია, რაც ყველასთვის ერთი და იგივეა. აჩვენებს სწორ ვარჯიშს, თუ როგორ უნდა გააკეთოს იმ სავარჯიშო ტრენაჟორზე და ვაქცევ მაქსიმალურ ყურადღებას ვარჯიშის პროცესში. კარდიო გულისთვის, გულ სისასტიკე მოქცევისთვის ძალიან კარგია, სტრენჯარი არის თვითონ ყველა კუნთისთვის კონკრეტულად და არის ძალიან კაი რელიეფური მასისთვის, კუნთის გამოსაყვანად ძალიან კაი და ფრი არის იქით, სადაც და იქით უფრო სპორტული არის, ძირითადად მამაკაცებისთვის არის განკუთვნილი, არის სიმძიმეები, შტანგის საწოლები და ასე თუ გსურთ თავს მასაჟი მოიმატოთ და წახვიდეს და იქით. ფიტნეს ცენტრში სპორტული ბარიც მოქმედებს. ვარჯიშის შემდეგ გაჯანსაღების მიზნით შეგიძლიათ ვიტამინიზირებული წყალი ან სულაც პროტეინებითა და კრეატინებით გაჯერებული საკვები მიიჩნიოთ. საკვებ დანამატებს ძალიან დიდი პლუსი აქვს, დიდი სპორტი ამის გარეშე უბრალოდ წარმოუდგენელია. ვართ ჩვენ ოფიციალური დისტრიბუტორები Body Attack-ის, გერმანული ბრენდია, არის სუფთა ნედლეულზე დამზადებული და არის ეკოლოგიურად სუფთა. გვაქვს აბსოლუტურად ყველაფერი და ვთავაზობთ ყველაზე დაბალ ფასს ქართულ ბაზარზე მომხმარებელს. ასპრია ცდილობს მომხმარებელი საინტერესო აქციებით ხშირად წაახალისოს. სწორედ ამიტომ ის, ვინც ასპრიას ფიტნეს ცენტრში საკუთარ მეგობარს გააწევრიანებს, საჩუქრად 10%-იან ფასდაკლებას მიიღებს. სხვათა შორის ფიტნეს ცენტრი ასპრია უახლოეს მომავალში რეგიონების მასშტაბით გაფართოებასაც გეგმავს. არ გეგონოთ, რომ ამ ფიტნეს ცენტრს მხოლოდ მამაკაცები სტუმრობენ. აქ გოგონებიც ხშირად დადიან და როგორც აღმოჩნდა, მათ შორის მოდელებიც არიან. მაგალითად, კატია ასათიანი. კატია, მოგვიყევი, რატომ დადიხარ, როგორ მოგწონს ეს ფიტნეს ცენტრი და რა პლუსები აქვს მას? პირველ რიგში საკმაოდ კომფორტული გარემოა, დიდი ფართია და რასაც დიდ უპირატესობას ვანიჭებ, ეს არის ტრენერები, რადგან ისინი გეხმარებიან ინდივიდუალური ვარჯიშის შესრულებაში. მოკლედ, ესტუმრეთ ფიტნეს ცენტრ ასპრიას, გამოცადეთ თქვენი ძალები და იყავით მუდამ ფორმაში.